საწურთული გრაფიკი და ფიზიკური აქტივობის ნაკლებობა ნებისმიერი ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფით აისახება, ჩვენ კი მუდმივად გვაწუხებს ენერგიის სიმცირე და დაღლილობის შეგრძნება. ამ პრობლემის მოგვარებაში კი სპორტკომპლექსი დარბაზი ნომერი 1 დაგეხმარებათ. Რა არის ჯანმრთელი ცხოვრების სტილი და როგორ შეიძლება გავხადოთ ჩვენი სხეულის ფორმები? Იდეალური გვანცა სანაეს და გიორგი გულიჯაშვილის სიუჟეტიდან შეიტყობთ. Თუ გსურთ ჯანმრთელები და გქონდეთ იდეალური სხეულის ფორმები, თქვენი სურვილი განხორციელებადია. Მის ასრულებაში რუსთავში მდებარე სპორტკომპლექსი დარბაზი ნომერი 1 დაგეხმარებათ. Მაღალკვალიფიციური ინსტრუქტორები, თანამედროვე აღჭურვილობა, უმაღლეს დონეზე დაცული ჰიგიენური ნორმები და უბრალოდ კომფორტული გარემო. Სწორედ ეს გელოდებათ ლომოურის ქუჩაზე სასტუმრო რუსთავის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებულ სპორტკომპლექსის კარის შეღებისთანავე. Sportkompleksში ფუნქციონირებს დარბაზი როგორც გოგონებისთვის, ასევე ვაჟებისთვის. Ქალბატონებისთვის ხელმისაწვდომია ვარჯიშები აერობიკა, სტეპ აერობიკა და ფიტნეს ზუმბა. ინსტრუქტორების დახმარებით ნებისმიერ მსურველს შესაძლებლობა აქვს მისთვის იდეალური სხეული და ფორმები დაიყენოს. ვარჯიშები, რომლებიც აქ ისწავლება, ძალიან კარგია სხეულის კორექციისთვის, კალორიების დაწვისთვის, იმისთვის, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი და ლამაზად გამოიყურებოდეს. ეს ვარჯიშები ხელს უწყობს ასევე სისხლის მიმოქცევას. Როცა ადამიანს სისხლის მიმოქცევა კარგი აქვს, მაშინ ყველა ორგანო კარგად მუშაობს. ეს კი დადებითად აისახება როგორც გარეგნობაზე, ისევე ხასიათზე. მათ, ვინც ჩვენ სპორტ დარბაზში მოდის, ყოველთვის უწევ კონსულტაციებს, როგორ უნდა იკვებონ და რომელი ვარჯიშით დაიტვირთონ უფრო მეტად. Უმაღლესი დონის ინვენტარით აღჭურვილი მამრობითი სქესისთვის განკუთვნილი სავარჯიშო სივრცეც. Სპორტკომპლექსში ვარჯიში შეუძლიათ როგორც მოყვარულ, ისე პროფესიონალ სპორტსმენებს. Იმისათვის, რომ გაიუმჯობესოთ სპორტული მიღწევები და გქონდეთ იდეალური სხეული, ამაში გამოცდილი ინსტრუქტორი დაგეხმარებათ. ჩვენ დარბაზში საშუალება გეძლევათ მაქსიმალურად მიიღო დატვირთვები როგორც პროფესიონალმა ათლეტებმა, ასევე მოყვარულმა სპორტსმენებმა. დარბაზი აღჭურვილია უახლესი მეოთხე თაობის ტრენაჟორებით, რომლებიც საშუალებას გვაძლევს ყველა კუნთების ჯგუფზე თანამედროვე ტანის დასაყენებლად. არის მსოფლიო ბრენდები, ბოდი მასტერსის, კიბექსის ბრენდებია, ფლექსის ბრენდებია, არის უმაღლესი თაობის. Sportkompleksმა უკვე არაერთი ადამიანის ცხოვრება შეცვალა. ზოგიერთებისთვის ვარჯიშის დაწყება წონის დაკლებასთან ან მომატებასთან ასოცირდება. ზოგიერთი კი ვარჯიშს უბრალოდ მოხდენილი და სექსუალური ფორმებისთვის იწყებს. ტრენერებთან ერთად დაუღალავი შრომა სასურველი მიზნის მიღწევის ერთგვარი გარანტიაა. შემდეგ კი სურვილები რეალობა ხდება. ავაროთ. მეორე ფეხი. ქუსლი მაღლა. ვიყავი 75 კილო, ამჟამად 58-ს ვიწონი. გამომკვრივდა კანი, უფრო ყოვლისა იდეალურ მდგომარეობაში ვარ, კარგად ვგრძნობ თავს, სისხლის მიმოქცევა მაქვს მშვენიერ მდგომარეობაში. ტრენერი ხავს იდეალური, მოგლეთ სიტყვები არ ყოფნის, როგორც კი მოვედით, ყველა ძალიან მივიჩვიეთ. ძალიან კომფორტულად გრძნობთ მასთან თავს. დაახლოებით 2 წლის წინ ვარჯიშის დაწყება გადავწყვიტე, იმიტომ რომ ვიყავი ძალიან გამხდარი. ვიყავი 32 კილო და ანუ არ მქონდა რანაირი ფორმები, საერთოდ ანუ ვერ არ მომწონდა ჩემი თავი, ასე ვთქვათ. Ну, რაც დავიწყე, ჯერ დავიწყე აერობიკით, გადავწყვიტე გამკრივება. ხოვე დაეწერა ჩემთვის პროგრამა, რამე ჭამა, როგორ მევარჯიშა და რაც დავიწყე ვარჯიშები, სწორიკვება, მოვიმატე და გავხდი 58 კილო. ყველა სურჩე, ვისაც აწუხებს დიდი წონა, ვისაც პირიქით მომატება უნდა, ჩვენთან ძალიან კარგი გარემოა. 2 წელს უკან დავიწყე ვარჯიში, რადგან არ ქონდა ჯანსაღი ორგანიზმი, ფიზიკურადაც დასუსტებული ვიყავი და გადავწყვიტე შემოსულიყავი ტრენაჟორებს. 2 წლის განმავლობაში ვარჯიშობ, დამეხმარნე ტრენერების გარემოს ისეთი არის კარგი პირობები, ყველაფერი კარგად იყო და რამდენიმე ხანში თითქოს ერთ წელში საქართველოს ჩემპიონატზე ავიღე პირველი ადგილი. Sportkompleks დარბაზი ნომერ 1-ში ფუნქციონირებს საკვები დანამატების კუთხე, სადაც პროდუქცია ყველა კატეგორიის სპორტსმენისთვის ახალმისაწვდომი. საკვები დანამატების გაცემა კონსულტაციის შედეგად ხდება. დარბაზი ნომერი 1-ის კარი ყველა მსურველისთვის დილის 10 საათიდან საღამოს 22 საათამდე ღიაა. დღევანდელი დღე კი ჯანსაღი ცხოვრების დასაწყებად იდეალური დღეა.